საშინელი სანახავი იყო გუშინდელი. დღე პირდაპირ აი ნამდვილი კობახიძე იჯდა ეთერში. ვიხუმრე მე რომ თმები რომ გაუკეთო და პარკი დაახორო ნამდვილი კობახიძეა თქო. ნიკა მელიას კავშირი ირაკლი კობახიძესთან თაკო ჩარკვიანის გარდა მისმა პარტიელებმაც დაინახეს. რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე პოლიტიკურ ასპარეზზე კვლავ გამოჩნდა. თუმცა გზავნილები არ შეუცვლია. ხელისუფლების ნაცვლად კრიტიკის მთავარი ობიექტი მისთვის კვლავ ნაციონალური მოძრაობა და პარტიაში არსებული მდგომარეობაა. ზუსტადაც იმ მოდელით, რომელიც ქართულ ოცნებას კარგად აქვს აპრობირებული, ეს არის კლანური მართლობა, კაპიტალით მართლობა, ხოლოდახოლოდ ფინანსური სახსრებით მართლობა, დაგეგმილი სპეცოპერაცია, ეს იყო პარტიული გადატრიალება. უცვლელ რიტორიკასთან ერთად ნიკა მელიასგან ახალი ფიგურანტის ვინაობაც მოვისმინეთ, ვინც მისი აზრით პარტიას არაფორმალურად მართავს. ეს ზურაბ ადეიშვილია. მისი მინისტრობის დროსაც მელია ამავე უწყებაში მაღალ თანამდებობებზე თითქმის 3 წელი მუშაობდა. თუმცა აქამდე მელიას მხრიდან ადეიშვილის კრიტიკა არასდროს მოგვისმენია. დღეს ეს პარტია დიახაც თუ ვინმესი ამწუთას, ვინც ფლობს სრულად ერკეთეს პარტიის მართვის არის ბატონი კეზერაშვილი, მერაბიშვილი და ადეიშვილი. შიცით რო ხარ დავადებული ადამიანი, მაპატიეთ და არავის რომ არ უმხელ და რომ გაბრაზდები, ყოფილა ასეთი პრეცედენტები. წაგვიგითხავს ხო? გაბრაზებული ხარ საკუთათავზე და განგებ ცდილობ რომ გადაზდო ბევრ ადამიანს ინფექციას. აი ამას მაგონებს დათო კეზერაშვილი დღეს. ნიკა მელიამ განცხადებებით ცდილობს გამძაფროს განცდა, რომ პოლიტიკურ არენაზე ნაციონალური მოძრაობის ძველი გავლენიანი მინისტრები ბრუნდებიან. პარტიის წევრების თქმით, განცხადებაში მოყვანილი არაკორექტული შედარება სულ მცირე უხერხულობას მაინც უნდა უქმნიდეს ნაციონალური მოძრაობის ყოფილ თავმჯდომარეს. იმ გადაცემას ინტერვიუს ნამდვილად ვერ დავარქმევი, ჩვეულებრივ გამოსამშვიდობელი საღამო იყო, მე მგონი ნაციონალური მოძრაობასთან და ან როგორ უნდა მოინდომო, ან რამ უნდა გაიძულოს, რომ ესე გააკეთო და საკუთარ პარტიაზე, რომელი პარტიის წევრიც ხარ თუ იყავი და რომელი პარტიის წევრი თავმჯდომარეც ხარ თუ იყავი, ლანძღო იჭორაო პარტიაზე და რა ვიცი, ყველაფერი თქვა ცუდი, შეიძლება შეეჯიბრო ნებისმიერ ქართული ოცნების წარმომადგენელს. მაშინ როდესაც ამდენი ეროვნული გამოწვევა არსებობს, როდესაც რუსული ადმინისტრაცია არსებობს, მთელი ყურადღების და ენერგიის დათმობა ნაციონალური მოძრაობის წინააღმდეგ არის პირდაპირ, შეიძლება ითქვას, რომ ანტისახელმწიფოებრივი, ანტიეროვნული, არამხოლოდ ანტიპარტიული საქმიანობა და ხოლმე ვისაც შეიძლება ეს ხელს აძლევდეს, ეს არის, რა თქმა უნდა, რუსული ოცნება. ნიკა მელიას განცხადებას უწონებენ პარტიის წევრები, რომლებიც მას მხარს არჩევნების პერიოდში აქტიურად უჭერდნენ. მელიას ფლანგი ამტკიცებს, რომ ახლა მათთვის პრიორიტეტი არა მმართველი პარტიის, არამედ ნაციონალური მოძრაობის მხილებაა. დღეს ირაკლი კობახიძე ხვალ ახალსისულელი სიტყვის. კიდე თუ გამოვალთ და ირაკლი კობახიძის განცხადებების კომენტარებს და ამას გავყვებით, ეს დროის ფუჭი კარგვა. თავარი კითხვა რჩება, რას აკეთებს ამისთვის ოპოზიცია. ოპოზიციურ ფლანგზე რა ხდება? და ამიტომ თუ სასაუბროა პრობლემებზე, მართლაც რომ ოპოზიციურ ფლანგზე არსებულ პრობლემებზე უნდა ვისაუბროთ. რაღაცა როცა კარებს გიხურავენ, ხო სადღაც მას ის არაპირებს სახლში წასვლას, ბუნებრივია აიღო ახალი ოფისი და აგრძელებს ბრძოლას ოლიგარქიის წინააღმდეგ და ამ ქვეყნის უკეთესი მომავლისთვის. აქ არაფერი მიმეჩნია რომ გასაკვირი არ არის. მელიას ტონს და რიტორიკას არ უწონებენ სხვა ოპოზიციური პარტიების წევრები, რომლებიც ამბობენ, რომ ნაციონალური მოძრაობის ყოფილი თავმჯდომარე გაბრაზებული პოლიტიკოსის შთაბეჭდილებას ტოვებს. არ მომწონს ეს განცხადებები, რასაც ახლა აკეთებს, გაბრაზებული ადამიანის განცხადებებს გავს ეს ყველაფერი და შოთას აქვს ძალიან კარგად ნათქვამი, ზოგჯერ თქმას ჯობს არა თქმასა, ზოგჯერ თქმითაც დაშავდების. ლეგიტიმურ თავმჯდომარეს ეუბნება, მოდი ჩემი კარი ღიაო, ანუ პარტიას პარტიაში აპირებს. ეს არის საშინელი ღალატი ზუსტად იმ იდეისა. მე ძალიან არ მომწონს, ძალიან გულდასაწყვეტია. ოპოზიციისგან განსხვავებით მელიას განცხადებები მმართველმა პარტიამ შეუქო, მათ შორის თიაწულუკიანმა, რომელსაც ნიკა მელიას ვაჟკაცობა მოეწონა. მთავარი ოპოზიციური პარტიის ყოფილი ლიდერის გზავნილებს ქართულ ოცნებაში იზიარებენ. გასაკვირველია, ისინი არსა დარწასულან, ვიღაცა ჩრდილიდან მართავს, ვიღაცა გამომზეურებულია, მაგრამ რა თქმა უნდა, ეს არის ზუსტად იგივე მოვლენა, რომელიც იყო მათი ხელისუფლებაში ყოფნის დროს. ნაციონალური მოძრაობის ყოფილმა თავმჯდომარემ პოლიტიკაში უფრო აქტიური მონაწილეობა დაანონსა, თუმცა ვისი სახელით, ეს ახლა მთავარი კითხვაა. ფაქტია, მელია ამტკიცებს, რომ პარტიის წევრად რჩება, თუმცა ამატებს, რომ ნაციონალური მოძრაობის ამჟამინდელმა ხელმძღვანელობამ მას პარტიის კარი დაუკეტა.